ჩემი აზრი ესაა, ეს გაუარესებულია ყველაფერი. კარგი არაფერი ჩვენ რაც გვეგონა, რომ მართლა გვეშველებოდა, არაფერი არ გვეშველა. ან თქვენი მოლოდინები არ გამართლდა. არაფერი არ გამართლებულა. ეძოთ რას ელოდებოდით, რა რა შეიძლება? რას ველოდებოდით და სამსა ხელფასები. ხელფასები არ არის. მოლოდინი ქონდა, რომ სამუშაო ადგილები შეიქმნა და უფრო მეორე ვიდრე სინათავრობის დროს უნდა არ მოხდა მას. დაბირება ქუჩი არ მოხდა ყველაფერი. უმეტესობა. ერთი ის მოხდა კარგი, რომ პატიმრები გამოუშვეს. ჩემი აზრით კარგი მოხდა, იმიტომ რომ ბევრი დაუმსახურებლად იყვნენ და სასჯელს. შეიცვალა პენსიები, მოგვემატა, უფრო თავისუფლად გრძნობთ თავს. რა ვიცი აბა და მომავალის იმედი გვაქვს. დაიწყო ხოლოგნობა, გამოწოლა კულელობა ხდება უკვე და უყურადღებას არ აქცევენ. ადრეც იყო კულელობა, მაგრამ მაშინ ციხეში მე არ ბეინებდნენ. ვინც დაიჭირეს ციხე და მე ვარდას გამოუშვეს. აბა მეტერო ცლიობა და აღარ უნდა ვთქვა. რასაც ვაკვირდები, ყოველდღე ის არის, რომ დაზღვევა გაკეთდა ხალხისთვის. დანარჩენი არაფერი ისეთი ცლიერული არ მოხდა. ქონდა დახმარება, ქონდა, ну, ეხლა არ არის დახმარება, იმიტომ რომ შეზღუდეს რაღაც გაორმაგების ხრი. პირიქით შეწყვიტეს რა. და რის გამო შეგიწყვიტეს დახმარება? Ну, რა კომპიუტერი ქონდა, სახში ბავშვი სწავლობს, აბა რაქნას, ну, განვადებით გამოტანილი ისო და რაღაც აბა რამე. სოციალურ დახმარებას გორს. დიახ. დიდი ცვლილება მოხდა. პენსია დაგვემატა პენსიონერებს. სამედიცინო დაზღვევა ყველას აქვს ახლა. შეგვიძლია მივიდეთ ექიმებთან და ვიმკურნალოთ შეძლების გაგვარად. ასევე თავისუფლება მოუეცა. შიშის სინდრომი მოიხსნა. აი ჩამოთვალე ეს ტელევიზორი ჩართე და ნახავთ, ყოველდღე აცხადებენ, ბათუმში ყავენ, სამეგრელოში ყავენ. საგარეჯოში ზემოთი დადიან ავტომატებით რა არის? მე არაფერია რა იმ შეიცვალოს. არჩევნები ვერაფერს ვერ შეცვლია. ეკონომიკა ჯერჯერობით ცუდ მდგომარეობაშია. რა შეიცვალა ამ ერთი წლის განმავლობაში? რა შეიცვალა და აღარ მეშინია ტელეფონზე ლაპარაკის თავისუფალი ვარ აი ესე იგი მორალურად განთავისუფლდა.